Արգադասցետ Մուստապա Էմրե Չաբուկի թուրքետիս խելիսուպլեպաս ակցիա կանցելարիաստան։ Պատումի սակալակո սասամարդլոմ գոնիո էլ էլի սակմիս գանխիլվա դա ասրուլա մոսամարդլեմ որմոծ դահատի պիրիս, որյատաս թեքսմետից Հոգոր գամովի գենոտ սոցիալ ուրկսելի մարդեպուլատ տրենինգի ռեգիոնուլի ժուրնալիստ էբիստույս։ Մարնելոշի սոպել իմիրշի ձյելից ալթաղրիցխիս մեպուսի աթասցրովլիտ դատարի գեպուլի իմիրիս գորազը արկեոլոգիուրի էքսպետիցիադասրուլդա։ Հոմ չաբուկիս մի մարձտաց գբուլի սամարդլեբրվի պրոցադուրաբի ապսուրդուլի է դայի սակարտուելոշիմ խոլոտ սագան մանատլեբլում միզնիթիմ ոպեբա։ Դուրկատիս մոգալակիս ադվոկատիս գանցխադաբիտ մատուկը մի մարձտես Կանսախլեպիս դալ տոլվիլթա մինիստրի Սոզար Սուբարիս գանցխադաբիտ դեմիրելիս կոլեջիս մենիջերիս Մուստապա Էմրե Չաբուկիստույ ստատուսիս մինիջաբիս սակիտխի գանխելույս պրոցեսշիա։ Միս ուետքմիտ Մուստապա Էմրե Չաբուկի 28 մայիս դահակավես, միզեզի թուրկուլիմ խարիս մոտխովնայիկո, մեզ ոբել սախլմցիպաշի իրձմունե բիանրում Չաբուկի պետխուլա գյուլենիս տերորիստոլի օրգանիզացիի սակմիանովաս ուծգով դախելս, թպելիսի Այս ակցիա արիս օրգանիզեպուլի ռամոդենույի առասամթարով օրգանիզացիիս միր, չվեն ռոգործ Մուստապա Էմրե Չաբուկիս թանամշոմլեպի դա մեգոմրեպի ուերթեպի դա ակցիաս, չվենի ձիրիթադի մոտխովնա արիս ամադամիանիս կատավիսուպլեպիս մոտխովնա, դա թավարի իսարի սամշտխանշիրում արմողթես ամադամիանիս էքստրադացիա Թուրքիտ։ Իրվերիքշի մինդա մատոբա գադավուխադավ Գուշին լտովիլի ստատուսի մովիտ խովետ գարգիշե դեգիս իմետ մաքս։ Դացուս խարով մի մարդա տոլույի ստատուսի ստանդակավշիրովի տրոմելի ծարիս սարդաշորսով դացուս երտերտի գամուխատուլիպա, ոգմենի կանում դեպլովիս մի խետ Հած գամորից ամետ ապձել տոլուլիս մաձիվլի ստատուսի, ռոմ էլից գաչնի է, ուկ է գաչնի է, մի մարդուշ եմ դետ Մուստապա Էմրե Չաբուկիս աչերեպ սայքրածիոց արմովաս, խոլու դուքի մինիչ է բուլի իքնեպա միստույս տոլուլի ստատուս սայրթոտունդա շեցկլես սայքստրածիոց արմովոտա ու արյուն այդքոս թուրկենց հեսպուլի գաս։ Մետ ուտոն կուրզան թավրեպուլի ուար դեմիրելիս կոլեջիս դա, թուլիրով մեզ պիրետա չվենի շե ուրած ոպացարիս, թիտ Արմոցտատի գոնյու էլի սակմեզը բատումիս մերիս միցիս աղյարեպիս կոմիսիան միցիս սակ ուտրաբաշի կադեցեմի սակիտխի թավիդանունդա շեիս ծավլոս։ Թիտողուլիս շեմ տխվավաշիկի դասաբութեբուլի ինդիվիդուալուր սամարդլեբրիվի ա Այս բատումի սակալոքոս ասամարդլում կի դավերտխլ դաստուրա բատումի սակոտրովիս ուպլեպիս աղիարեպիս կոմիսիս գադացխոտիլ էպիս ուկանանում բատա դա ուսաբութ է գլովա, իմ գադացխոտիլ էպիս ռոմուսած թավիս դրոզը իստորի ուլի գադացխոտիլ
სასამართლო გადაწყვეტილების გამოცხადებას მოპასუხე მხარე ბათუმის მერიის მიწის აღიარების კომისიის იურისტი არესწრებოდა. გაასაჩივრებს თუ არა უწყებას საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას. მერიის პრესსამსახურის ინფორმაციით საკითხზე გადაწყვეტილების ჩაბარებისა და გაცნობის შემდეგ იმსჯელებენ. მოქალაქეები კი აღნიშნავენ, რომ თუ ბათუმის მერია დავას გააგრძელებს, ეს იქნება დასტური იმისა, რომ სახელმწიფოს მათთვის უკანონოდ ჩამორთმეული მიწების უკან დაბრუნება არ სურს. თუ ჩვენი ეს დღევანდელი გამოტანილი განაჩენი არ გაასაჩივრა სააპელაციოში, მაშინ ყველაფერი იქნება თავის რიგზე და თავის დონეზე და თუ გაასაჩივრა, ესე იგი ჩემი აზრით ეს ნიშნავს იმას, რომ არ უნდა მოცემა მიწისა დღევანდელ ხელისუფლებას. და რას აპირებ თუ გაასაჩივრებ? თუ აუცილებლად დავიწყებთ მიტინგებს, გამოსვლებს, აქციებს, ყველანაირ ხერხს მიმართავთ. თუ დაიწყებს ასრულებას მერია, ყველა მაყოფილი იქნება და ჩვენ ჩავთვლით, რომ ჩვენი მიზანი მიღწეულია და სამართლობა, სამართლიანობა აღსდგა. თუ მერია გააჭიმოს სამსახურის და კიდევ ერთხელ გაასაჩივრებს და სამართლოში, ეს იქნება დროის, ასე ვთქვათ, გაჭიმოა და საქართველოს ხელისუფლების კურსის წინააღმდეგ მიმართული ქმედება. მოუდინი გვაქვს, რომ კომისიის მიერ გადაწყვეტილება გასაჩივრებული არ იქნება, რამდენადაც გასაჩივრებას აზრი ეკარგება იქიდან გამომდინარე, რომ სასამართლო გადაწყვეტილება სრულად დასაბუთებული იყო, რაც დღეს გამოცხადდა, შესაბამისად მიგვაჩნია, რომ ის შევაკანონიერ ძალაში. 2016 წლის ივნისისა და სექტემბრის კომისიის გადაწყვეტილებები გასაჩივრებული ჰქონდა კიდევ 4 გონიოელს. სასამართლო მათი სარჩელი მარტში დააკმაყოფილა, თუმცა მერიას გადაწყვეტილება ამ დრომდე არ გაუსაჩივრებია. პირველი გადაწყვეტილება, რასაც თქვენ საუბრობთ, გასაჩივრებული დღის მდგომარეობით არ არის, თუმცა გასაჩივრების ვადა ჯერ არ არის ამოწურული, ამდენად არ შეგვიძლია წინასწარ იმის მიხედვით, ახლა როდის ჩაბარდა მოპასუხეს და ამის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს. ჩაბარებიდან 14 დღის ვადა. ჩვენ ჩაგვბარდა სადღაც 10 დღის წინ და ასე რომ ისინი თვითონ არ გამოითხოვდნენ ამას, ვადა სავარაუდოდ აქვთ კიდე 5 დღე მიახლოებით. ბათუმის მერიის მიწის აღიარების კომისიის გასული წლის აქტებით, რომლებიც გონიოელებმა გაასაჩივრეს, ერთ შემთხვევაში მოქალაქეებს აღუდგათ მიწაზე საკუთრების უფლება, თუმცა იმგვარად, რომ საკუთრებაში დარეგისტრირების საშუალებას არ აძლევს. მეორე აქტით კი მათ, ვისაც საკუთრების უფლების აღდგენაზე უარი უთხრა, გადაწყვეტილება დაუსაბუთებელია. თვითონ კომისიის წარმომადგენელმა აღნიშნა სასამართლო პროცესზე, რომ არც ერთ შემთხვევაში 271-დან არც ერთ შემთხვევაში არც ერთი მოქალაქის მიმართ კომისიას ნამსჯელი არ ჰქონდა. დღემდე მოქალაქეებს მიწის ჩამორთმევიდან 7 წლის შემდეგ არ გააჩნიათ კითხვაზე პასუხი, თუ რატომ ჩამოართვეს მიწა ან შემდგომში ჩამორთმევის შემდგომ, როცა სახელმწიფომ გამოხატა კეთილი ნება შესწავლა ჩამორთმევის კანონიერება, ამის შემდგომ 7 წლის შემდეგ რატომ არ დაუბრუნა მიწა ან თუ დაუბრუნა გონიოელებს სულ 271 ოჯახს ჩამორთმეული მიწების უკან დაბრუნებასთან დაკავშირებით სასამართლო დავა 2010 წლიდან აქვთ. ამ ხნის განმავლობაში საჯარო რეესტრში მიწის დარეგისტრირება მხოლოდ 20-მდე გონიოელმა შეძლო. სადავოა ის მიწები, რომლებიც გონიოელებს ხელისუფლებამ 2008 წელს დაუკანონა, 2 წლის შემდეგ კი ისევ უკან ჩამოართვა. კოლხური ბზის დაზიანებული კორომების დამუშავება დაიწყო დღის ფონდში. არსებული დაზიანებული ბზის კორომების შეწამლა ბიოლოგიური პრეპარატით იმერეთის, გურიისა და სამეგრელოს ზემოსვანეთის რეგიონებში 400 ჰექტარზე მეტ ფართობზე განხორციელდება. შეწამლის ღონისძიებები, რომელიც კოლხური ბზის გადარჩენის ეროვნული რეაგირების გეგმით გათვალისწინებული ერთ-ერთი აქტივობა, ზაფხულის განმავლობაში რამდენიმე ეტაპად განხორციელდება. პროცესი სპეციალისტების ზედამხედველობის ქვეშ მიმდინარეობს და გარდა ბიოლოგიური პრეპარატით დამუშავებისა, მავნებელთან ბრძოლის სხვადასხვა მეთოდის დატესტვასაც ითვალისწინებს. ინფორმაცია სატყეო სააგენტო ავრცელებს. ეროვნულმა სატყეო სააგენტომ დაიწყო კოლხური ბზის დაზიანებული კორომების შეწამლა. ტყის ფონდში არსებული დაზიანებული კორომები ბიოლოგიური პრეპარატით, Bacillus thuringiensis ბაზაზე დამზადებული პრეპარატით შეიწამლება. საქართველოს მასშტაბით შეიწამლება გურია, იმერეთი და სამეგრელო ზემოსვანეთში 411 ჰექტარი. შეწამლა განხორციელდება წლის მანძილზე 3ჯერ ზაფხულში. პროფესიული განათლების ევროპული პრაქტიკა საქართველოში შვეიცარიის საელჩო პროფესიული სწავლებისა და ტრენინგის შვეიცარიული მოდელის დანერგვას იწყებს. პროექტის პრეზენტაცია დღეს თბილისში გაიმართა. დუალური სწავლების პრინციპი თეორიული და პრაქტიკული გამოცდილების ერთობლიობას გულისხმობს, რაც მსოფლიოში სახელგანთქმული და აღიარებული მოდელია. როგორც შეხვედრაზე აღნიშნეს, შვეიცარიული სისტემა უზრუნველყოფს ახალგაზრდების დასაქმებას და ამით ხელს უწყობს ეკონომიკურ წინსვლას. პროფესიულ განათლებაში სწავლებისა
ზიდას აქცენტი კერძო სექტორის როლზე გაკეთდება. თამიანთ გამოცდილებაზე ისაუბრეს შვეიცარიული კომპანიებისა და შვეიცარიის თანამშრომლობის ოფისის წარმომადგენლებმაც, რომლებიც წლებია საქართველოში სოფლის მეურნეობის კუთხით პროფესიული განათლების ხელშეწყობის პროექტს ახორციელებენ. So this conference is about vocational education and training. ეს კონფერენცია პროფესიულ განათლებას ეხება, რაც საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტია. ეს ყველაფერი კი თავისთავად საქართველოს სოციალურ-ეკონომიკური განვითარებისთვისაც უმნიშვნელოვანესია. შვეიცარიას ამიმართულებით ბევრი აქვს გასაზიარებელი საქართველოსთვის. ჩვენ გვაქვს ძალიან წარმატებული სისტემა, თუმცა მისი პირდაპირ გადმოტანა საქართველოში არ იგეგმება. ჩვენ უნდა მოერგოთ არსებულ რეალობას და ადგილობრივ საჭიროებებს. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია ხელისუფლებასთან და კერძო სექტორთან თანამშრომლობით საუკეთესო პრაქტიკის შექმნა და მისი ქვეყანაში დანერგვა. ამ პროექტის განხორციელება და რომელიც უკვე მიმდინარეობს, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პროფესიული განათლება და სწავლება არის ძალიან კონკრეტული მიზნისთვის და კონკრეტული საქმიანობისთვის გამიზნული. ამ შემთხვევაში ჩვენ დიდი დეფიციტი გვაქვს ისეთ კონკრეტულ საქმიანობაზე და სპეციალობებზე თუ სფეროებზე, როგორიც არის ძალიან მარტივად რო ვთქვათ, მაგალითად იგივე ხეხილის გასყლა, გაშენება, მოორწყვა, მცენარეთა წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების ცოდნა, იგივე ხელოვნური განაყოფიერება, ირიგაციის მარტივი სარწყავის სისტემების გაყვანაში მცოდნა, იგივე თუ გნებავთ ტრაქტორის ძღოლობა, კომბაინის წარება და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ისეთ იგივე ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ მეფუტკრეობის განვითარებას, ეხლა კოოპერატივების შექმნა და ასე შემდეგ. ამიტომ მათი მოვლა, გაშენება, შესაბამისი პროდუქციის მიღება, შენახვა, დაფასოება, ეს არის ისეთი კონკრეტული სფეროები, რომელიც ზუსტად პროფესიული განათლების კუთხით უნდა იქნას შეძენილი. ამიტომ არის ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი. 2016 წლიდან საქართველოს პროფესიული განათლების სფეროში ხორციელდება ახალი ინოვაციური საპილოტო პროგრამა, რაც გულისხმობს სამუშაოზე დაფუძნებული, ეგრეთ წოდებული დუალური სწავლების დანერგვას პროფესიულ განათლებაში და ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო პრაქტიკის, საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლას და მის გაზიარებას. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო აქტიურად თანამშრომლობს ამ მიმართულებით, როგორც გერმანიის მხარესთან, ასევე შვეიცარიის მხარესთან და განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ამ ორი ქვეყნის ძალიან დიდი დახმარებაც სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების დანერგვის მიმართულებით. ამდენად, როგორც დღევანდელი შეხვედრა, ასევე სხვა ტიპის შეხვედრები, სამუშაო შეხვედრები, კონფერენციები, პროგრამები, ასევე სასწავლო ვიზიტები, რომელიც ხორციელდება, მიზნად ისახავს იმას, რომ საქართველოს რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღოს ამ სასწავლო მოდელის შესახებ და საკუთარ საჭიროებებზე მოარგოს ის. The Swiss funded project works very well. შვეიცარიის მიერ დაფინანსებული პროექტი მუშაობს ძალიან მჭიდროდ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან, რათა ნაბიჯ-ნაბიჯ მოხდეს რეფორმების პრაქტიკული დანერგვა და განხორციელება. ამისათვის საჭიროა საკანონმდებლო ცვლილებები, რაც დროს მოითხოვს, თუმცა შვეიცარიის სახელმწიფო მუშაობს მჭიდროდ საქართველოს ხელისუფლებასთან ამ რეფორმების გასატარებლად. ჰამბურგის ინტერლინკ აკადემიის ორგანიზებით ჟურნალისტები აზერბაიჯანიდან, სომხეთსა და საქართველოდან სოციალური მედიის სტრატეგიის შემუშავებას, სოციალური ქსელების უკეთ გამოყენებას, მცდარი და ნამდვილი ინფორმაციის ერთმანეთისაგან გარჩევის უნარებს ეუფლებიან. ტრენინგი რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციასთან თანამშრომლობით ხორციელდება. სწავლება თვენახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა და რამდენიმე ფაზას მოიცავს. პირველი ტრენინგ კურსი აპრილში გაიმართა. ერთკვირიანი ინტენსიური პროგრამის შემდეგ სამი ქვეყნიდან შერჩეული 11 მონაწილის მუშაობა ონლაინ გაგრძელდა. სპეციალურ პლატფორმაზე ისინი იღებდნენ და ასრულებდნენ ყოველკვირეულ დავალებებს, ესწრებოდნენ ვიდეო ლექციებს, ასევე უსმენდნენ და კითხვებს უსვამდნენ სოციალური მედიის ექსპერტებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. ტრენინგ პროგრამის ბოლო ფაზაში მონაწილეები შეიმუშავებენ საბოლოო სტრატეგიას სოციალურ მედიაში და სერტიფიკატებსაც მიიღებენ. ინტერლინკ აკადემიის პარტნიორი საქართველოში რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციაა.
ტრენინგზე აი ამ სასწავლო კურსზე უფრო სწორად მონაწილეობენ ესწრებიან ჟურნალისტები საქართველოს, აზერბაიჯანის და სომხეთის რეგიონული მედიებიდან და ძირითადი მიზანი არის რომ შეემუშავონ მათ სოციალური მედიის სტრატეგია ის რაც ყველაზე მეტად გვიჭირს ზოგადად რეგიონში განსაკუთრებით ნუ არა მხოლოდ საქართველოში არამედ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. დიდი ხანია გარბი მუშაობს ინტერნინგ აკადემიასთან დაახლოებით 3 წლის მანძილზე და მოხდა ეს პირველი შემთხვევა როდესაც საქართველოში ტარდება და უშუალოდ ჩვენ ვაკეთებთ ორგანიზებას აი ამ ტრენინგის ნუ მანამდე თითქოს ჩვენი საქმიანობა მან შემოფარგლებოდა იმით რომ აქედან ვარჩევით კანდიდატებს რომლებიც ჩადიოდნენ ჰამბურგში და გადიოდნენ იქ ორჯერ ჩადიოდნენ და გადიოდნენ იქ სპეციალურ ტრენინგებს. ამ პროგრამის მთავარი მიზანი სოციალურ მედიაზე წვდომის გაზრდა იყო. ჩემი აზრით თანამედროვე მსოფლიოში ძალიან მნიშვნელოვანია ჟურნალისტებმა იცოდნენ ყველაფერი რაც კი შესაძლებელია სოციალური მედიის შესახებ, რადგან ეს მათი საქმიანობის ნაწილია. შენ იქ აღმოაჩენ ახალ თემებს, გაიცნობ ახალ ადამიანებს, გაიფართოვებ საკონტაქტო წრეს, ნახავ როგორია ადამიანების ქცევა გარკვეული საკითხების მიმართ. ეს ყველაფერი უბრალოდ გვეხმარება რომ სხვანაირად გავიაზროთ ისეთი რაღაცები რაც გვგონია რომ ვიცით. მაგრამ თურმე შეიძლება რომ სხვა მხრიდანაც შეხედო და უფრო ეფექტური იყო და უფრო დიდი ჩართულობა ქონდეს შენ საქმიანობაში აუდიტორიის მხრიდან და ნუ ეს განსაკუთრებით ეხება თემ ჟურნალისტებს, ვინც ონლაინ მედიაში მოღვაწეობს. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ იმირში ძველი წელთაღრიცხვის მე-6 ათასწლეულით დათარიღებულ არქეოლოგიურ ძეგლებზე იმირის გადაჭრილ გორასა და შულავრის გორაზე საქართველოს ეროვნული მუზეუმის და ტორონტოს უნივერსიტეტის ერთობლივმა არქეოლოგიურმა ექსპედიციამ ერთთვიანი სამუშაოები დაასრულა. სოფელ იმირში არქეოლოგიური კვლევის შედეგად აღმოჩენილია ძველი წელთაღრიცხვის მე-6 ათასწლეულით დათარიღებული უძველესი ყურძნის წიპწები. კომპლექსური კვლევის შედეგად მეცნიერთა ნაწილი ადგენს, რომ ველური ვაზით საქართველოში ერთ-ერთი პირველები დაინტერესდნენ და კულტურული ვაზისაგან ღვინო დაწურეს. კერამიკული ჭურჭლის ანაფხეკებში აღმოჩენილია კულტურული ვაზის მტვრის მარცვლები, რაც ამ ჭურჭელში ღვინის არსებობას ადასტურებს. სამუშაოების შედეგად გამოვლენილია საცხოვრებელი ნაგებობების სხვადასხვა შრომის იარაღები, ჭურჭელი, სამეურნეო ორმოები და სხვა. აღმოჩენილი მასალის დამუშავება და პალეობოტანიკური კვლევა კიდევ უფრო ნათელ სურათს შექმნის საქართველოს ტერიტორიაზე არსებული უძველესი მეღვინეობა მევენახეობის კულტურის შესახებ. ამ გათხრების შედეგად გვინდა დავადგინოთ ამ საზოგადოება, რომელიც აქ ცხოვრობდა, მისი განვითარების დონე, რას მოღვაწეობდა, რამ კულტურა მოყავდა, ის იყო მიწათმოქმედი, პირველი მიწათმოქმედი და პირველი მესაქონლე ადამიანები სწორედ აი აქ დასახლდნენ, აგებდნენ აი ესეთ შენობებს, ალიზის წრიულ შენობებს. და იყო კიდე ბუნებრივია დაფიქსირებული გვაქვს სწორედ აი ქვევით წინა წლის გათხრებში აღმოჩენილი იქნა ყურძნის წიპწები. ჩვენ ვართ ტორონტოს უნივერსიტეტიდან, კანადიდან. ეს ადგილი თარიღდება ჩვენს წელთაღრიცხვამდე 6000 წლით. ჩვენ აქ ვართ 15 სტუდენტთან ერთად, რომლებიც არიან ასევე ტორონტოს უნივერსიტეტიდან. ჩვენ მუშაობთ ქართველ კოლეგებთან ერთად და ვცდილობთ დავადგინოთ ქართული ღვინის კულტურის წარმომავლობა სამხრეთ კავკასიაში. აქ ვაწარმოებთ გათხრებს, უკვე 2 წელია ერთმანეთთან თანამშრომლობთ. აქ ჩვენ ნახეთ პატარა კედლები, ადამიანთა ჩონჩხები და ბევრი სხვა ნივთკიცება ადამიანთა ნამოსახლარის. ამ პროექტის მიზანია მოგვაწოდოს მეცნიერული მტკიცებულება ღვინის უძველესი წარმოებისა და საცავის შესახებ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ფართომასშტაბიანი ეროვნული პროექტი. აქ არის 8000 წლიანი ისტორია ქართული ღვინისა, რომელიც ასევე უძველესია მთელს მსოფლიოში და სამართლიანად საქართველო სამხრეთ კავკასიის შემადგენლობაში აქვს პრეტენზია და სამართლიანი პრეტენზია, რომ ეს არის ასე ვთქვათ საწესი მეღვინეობა მევენახეობა. ჩვენი სააგენტო სლოგანიც არის 8000 რთველი, რაც ზუსტად ამის დადასტურებაა და აღიარებაა.